Oficialuri statisticii საქართველოს ეკონომიკის მოცულობა 29 მილიარდ დოლარს, ანუ 80 მილიარდ ლარს შეადგენს. Თუმცა ეს მხოლოდ ის რიცხვია, რომელსაც საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახური აღრიცხავს, რადგან ის მხოლოდ ოფიციალურ, ანუ დაბეგვრად შემოსავალს მოიაზრებს. Პარალელურად ამისა, საქართველოში, ისე როგორც ნებისმიერ სხვა ქვეყანაში, არსებობს ჩრდილოვანი, ანუ აღურიცხავი ეკონომიკაც. Ფარული ეკონომიკა, როგორც წესი, გულისხმობს ისეთ საქმიანობას, რომლისთვისაც პირებს რეგისტრაციის ვალდებულება ფორმალურად კი აქვთ, მაგრამ ამას არ აკეთებენ და შესაბამისად არ შემოსავლებს ადეკლარირებენ. Ასეთი პირები არიან მაგალითად უძრავი ქონების გამქირავებლები. Ამასთან ფარულ ეკონომიკაში ისეთი ადამიანები შედიან, რომლებსაც რეგისტრაციის ვალდებულება არ აქვთ, მაგრამ შემოსავალს მაინც იღებენ. Ასეთი პირები შეიძლება იყვნენ ძიძები, რეპეტიტორები და მაგალითად ტაქსის მძღოლები. Ფარული ეკონომიკის აღრიცხვა ცხადია ძალიან რთული და შეიძლება ითქვას შეუძლებელი საქმეც კი არის, რადგან პარამეტრების დასვლა მხოლოდ დაკვირვებით, დაახლოებით მონაცემებით და დაშვებებით შეიძლება. Მიუხედავად ამისა, ორი წელი არა საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახური ჩრდილოვანი ეკონომიკის დარგების გამოკვლევაზე მუშაობს. Როგორც საქსატის ხელმძღვანელი გოგიტა თოდრაძე საუბრისას ამბობს, დღეის მდგომარეობით არაფორმალური ეკონომიკის წილი მთლიანში და პროდუქტში 13.1%-ს აჭარბებს. Მარტივად რომ ვთქვათ და ძალიან რომ განვაზოგადოთ, საქართველოს ფარული ეკონომიკის მოცულობა 3 მილიარდ 800 მილიონ დოლარს შეადგენს. Თუმცა ეს მაჩვენებელი განსაკუთრებით მაღალია ეკონომიკის კონკრეტულ სფეროებში, მაგალითად რესტორნების და სასტუმროების სექტორში, სადაც აღნიშნული მაჩვენებელი 50%-ს კი აღემატება. Თუმცა თუ საქართველოში მიაჩნიათ, რომ საქართველოს ფარული ეკონომიკის ზომა მთლიანში და პროდუქტში 13.1%-ს შეადგენს, განსხვავებულად ფიქრობენ უცხოეთში. Ბერტელსმანის 2024 წლის ინდექსი ჩრდილოვანი ეკონომიკის ზომა რამდენჯერმე აღემატება საქსტატის მაჩვენებელს და 46.2%-ს შეადგენს, რაც 13 მილიარდ 400 მილიონ დოლარს უდრის. საქსტატისა და ბენცელმანის ინდექსის დათვლებს შორის ამ ხელსაყრელობას სწორედ ფარული ეკონომიკის დათვლის სირთულეზე მიუთითებს. ისე რა კიღა ჯერაც ჩრდილოვანი ეკონომიკის დათვლის ამბავს მიმოიხილავთ, გაგახსენებთ, რომ 2018 წელს ამ საკითხთან დაკავშირებით კვლევა საერთაშორისო სავალუტო ფონდმა გამოაქვეყნა. კვლევაში, რომელსაც ავტორებმა მსოფლიოს 158 ქვეყნის აქტივობა შეისწავლეს, საქართველოს მოხდა. IMF-ის ანალიტიკოსების შეფასებით 1991-2015 წლებში საქართველოს ჩრდილოვანი ეკონომიკის მოცულობა საშუალოდ 64.9% შეადგინა. ამ მხრივ საქართველოს მსოფლიოში ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ჰქონდა. საქართველოს შემდეგ სიაში ბოლივია და ზიმბაბვე მოხდა. ამავე სიაში მსოფლიოს ყველაზე მცირე ჩრდილოვანი ეკონომიკა ავსტრიაში, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და შვეიცარიაში დაფიქსირდა, სადაც ეს მაჩვენებელი 7.2% ტოლფასი იყო. თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ IMF-ის ეს კვლევა მონაცემებს 1991 წლიდან აღრიცხავს, შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღეს ეს მაჩვენებელი რადიკალურად განსხვავებული იქნება, რადგან 1991 წლის შემდეგ საქართველო რადიკალურად შეიცვალა. სახელმწიფო უწყებებისა და ბიზნესის ჩამოყალიბებისა და საერთოდ განვითარების გარდა, საქართველო გაციფრულდა და ქვეყნის მასშტაბით სწრაფი ინტერნეტიც გაჩნდა. სწორედ გაციფრულება არის ის მიმართულება, რომელსაც ნებისმიერი ქვეყნის ჩრდილოვანი ეკონომიკის ბედი გადის. რეალურად ჩრდილოვანი ეკონომიკის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი სწორედ იმ ქვეყნებში ფიქსირდება, სადაც ციფრულ ტექნოლოგიებს თითქმის არ იყენებენ, მაგრამ საპირწონეთ ამისა უხვად იყენებენ ნახტფულს. ასეთი ქვეყანაა ზიმბაბვე, სადაც დღეს პროცენტულად ჩრდილოვანი ეკონომიკა ყველაზე დიდია. მოდი მარტივად ვთქვათ, იმ ქვეყანაში, სადაც ნახტფულ ციფრული ფული ანაცვლებს, ტექნოლოგიებისა და ბანკების კონცენტრაცია უფრო მაღალია. შესაბამისად, შემოსავლების უფრო დიდი წილი ხვდება სახელმწიფო აღრიცხვისა და დაბეგვრის სისტემაში. ამ ყველაფრის ფონზე კი იკლებს ქვეყნის ჩრდილოვანი ეკონომიკის ზომა. თუმცა გაციფრულებასთან ერთად მნიშვნელოვანია ქვეყანაში გამჭვირვალე და მოქნილი საგადასახადო სისტემაც არსებობდეს, ანუ ადამიანს დაუდეკლარირებელი შემოსავლის მიღების სტიმული არ უნდა ჰქონდეს. ეს ადამიანები ხშირ შემთხვევაში საზოგადოებრივი დოლარს ისედაც ქმნიან, მაგრამ ამ დოლარის დათვლა და აღრიცხვა უბრალოდ არ ხდება, ასე რომ ხშირ შემთხვევაში შესაძლოა ეს დოლარი არასამართლიანადაც გადანაწილდეს საზოგადოებაზე. მაშინ რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის, რომ მოქალაქეებს საკუთარი შემოსავლის დეკლარირების სურვილი გაუჩნდეთ? ამ შეკითხვაზე პირდაპირ პასუხს გაცემა არც სეიოლია, რადგან მისი გადაჭრის გზა მეტად კომპლექსურია და ბევრი სხვადასხვა ელემენტის თანაარსებობას მოითხოვს. საერთაშორისო სავალუტო ფონდის შეფასებით ჩრდილოვანი, ანუ აღურიცხავი ეკონომიკის ზომის შესამცირებლად პირველ რიგში საჭიროა საკანონმდებლო და ადმინისტრაციული წნეხის შემსუბუქება, ანუ მარტივიენით რომ ვთქვათ, ბიუროკრატიის მაქსიმალურად შემცირება. ამასთან მნიშვნელოვანია გამჭვირვალობისა და მთავრობის ეფექტიანობის გაზრდა, პროცესების ავტომატიზაცია და ელექტრონული გადახდების წახალისება. პარალელურად ამისა, IMF-ის სახელმწიფოებს ერთგვარი გარდამავალი საკანონმდებლო ჩარჩოს შექმნას ასურჯებს, რომლითაც ადამიანები, რომელთა შემოსავალი დღეს უმეტესწილად ბურუსითაა მოცული, აღრიცხვად ეკონომიკაში გადავიდნენ.